თბილისში პირველი სურსათის ბანკი ამოქმედდა. რა დანიშნულება აქვს მას, ვის შეუძლია სურსათის ბანკით სარგებლობა და რაც მთავარია, როგორი არის კერძო სექტორის მზაობა პროცესში ჩასართავად. თემაზე სასაუბროთ პირდაპირ ეთერში ჯუბა მარუაშვილი, FAO საქართველოს პოლიტიკის უფროსი მრჩეველია. ჩვენთან ერთად ჯუბა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. საღამოშვიდობის დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ჯუბა, პირველ რიგში მაყურებელს განვმარტოთ თუ რას ნიშნავს სურსათის ბანკი, რა დანიშნულება აქვს მას და რაც მთავარია, ვის შეუძლია ამ ბანკით სარგებლობა. სურსათის ბანკი გახლავთ სურსათის დანაკარგების შემცირების თელს აი ამ ჯაჭვში ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც შექმნილია იმისთვის, რომ ჭარბი სურსათი, რომელიც უვნებელია და ჭარბად წარმოიქმნება სხვადასხვა სექტორში, ეს შეიძლება იყოს საცალო ვაჭრობის სფერო, ჰორეკა სექტორი და ასე შემდეგ, მაქსიმალურად იქნეს გამოყენებული და თუ კი ის ადამიანისთვის უვნებელია გამოსაყენებლად, გადანაწილდეს ნებისმიერ ყველა იმ ასე ვთქვათ ფინანსური ოპერაციის შემდეგ იქნება ეს ფასდაკლება თუ აქციები და ასე შემდეგ, მიუხედავად აი ამ პროცესისა, მაინც ჭარბად რჩება და შესაბამისად სურსათის ბანკი გაჩნდა, ეს არის FAO-ს ინიციატივა მსოფლიოს მასშტაბით, გაჩნდა როგორც რგოლი, რომელიც არის საშუალება, რომ სურსათი გადანაწილდეს თანაბრად, ხელმისაწვდომი გახდეს იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურსათზე ხელმისაწვდომობის გამოწვევა და პრობლემა აქვს. მთლიანობაში კი ეს გახლავთ უდიდესი პროცესი, ეს არის სურსათის დანაკარგებისა და ნარჩენების შემცირების მთლიანი სისტემა და პროცესი, რომელიც ასევე FAO-ს ინიციატივა გახლავთ გლობალურად. აი ამ პროცესის ნაწილი. რამდენადაც მსოფლიოში წარმოებული სურსათის მესამედი იკარგება და გადაიქცევა ნარჩენად, ამ თვალსაზრისით არც საქართველოა გამონაკლისი და ჩვენ სხვადასხვა წლების მონაცემებით ნახეთ, რომ წლიურად დაახლოებით 600,000 ტონა სასურსათო ნარჩენი წარმოიქმნა საქართველოში, რაც ნიშნავს იმას, რომ მნიშვნელოვანი ნაწილი, აი ამ ნარჩენად გადაქცეული სურსათის ნაწილი შესაძლებელი იყო რომ გამოყენებულიყო კვლავ მოხმარებაში, როგორც გაყიდვების ნაწილში, ისე თქვათ დონაციის პროცესში, მაგრამ დონაციას ხელს უშლიდა ის საგადასახადო ბარიერები, რომელიც კანონის მიღებამდე არსებობდა, კერძოდ თუ კი პირობითად კერძო სექტორს ჰქონდა სურვილი, რომ გაეჩუქებინა აღნიშნული პროდუქტი, მას უნდა გადაეხადა ამ პროდუქტის ღირებულების, დამატებითი ღირებულების გადასახადი. შესაბამისად, ეს ქმნიდა გარკვეულ ბარიერს და ჩვენ ევროკავშირის მხარდაჭერით, FAO-ს ტექნიკური ექსპერტიზით ძალიან აქტიურად ვიმუშავეთ 2022-2023 წლების საქართველოს პარლამენტთან, გარემოსდაცვითი სოფლის სამინისტროსთან, ფინანსთა სამინისტროსთან, რომ შექმნილიყო საქართველოში კანონი, რომელიც ერთის მხრივ უზრუნველყოფდა და ხარს დაუჭერდა სურსათის დანაკარგებისა და ნარჩენების წარმოქმნის პრევენციას და მეორეს მხრივ შექმნიდა სურსათის გადანაწილების ორგანიზებულ სისტემას სწორედ სურსათის ბანკის სახით. შესაბამისად, ჩვენ აი ამ კანონის მიღების შემდეგ ვიმუშავეთ კანონქვემდებარე აქტებზე, მთავრობის დადგენილებებზე, რომელმაც განსაზღვრა თუ რა არის სურსათის ბანკი, როგორ უნდა მოხდეს სურსათის გადანაწილება, როგორ ხდება ავტორიზაციის მიღება იმ არამომგებიანი პირების მიერ, რომელთაც საქველმოქმედო საქმიანობის დამატებით შეუძლიათ რომ ვთქვათ ასევე აწარმოონ სურსათის საქველმოქმედო საქმიანობა და შესაბამისად აი ამ ყველაფრის მომზადების შემდეგ უკვე დაიწყო პრაქტიკული სამუშაო. პრაქტიკული სამუშაო კი საპილოტეთ პირველ ეტაპზე დაიძრა თბილისსა და წყალტუბოში, ისევ ევროკავშირის მხარდაჭერით, ჩეხურმა ორგანიზაციამ ადამიანი გაჭირვებაში დაიწყო წყალტუბოში პირველი საპილოტო პროექტის განხორციელება, თუმცა ჩვენ ვაკვირდებოდით, რომ საკმაოდ დიდი დრო ჭირდებოდა და ჩვენ ეს თავშივე ვიცოდით, რომ იმ პროცედურული ნაწილის გავლას, რომელიც დაკავშირებული იყო ავტორიზაციასთან, საქველმოქმედო საქმიანობის სტატუსის მიღებასთან, შემდეგ თქვათ სტაფის თანამშრომლების გადამზადებასთან, ცნობიერების ამაღლებასთან, ეს მთელი კომპლექსური პროცესია.
ამ პროცესში კი ვიდრემდე საპილოტო პროცესი მიმდინარეობდა, უკვე მეტნაკლებად მედიის დახმარებით საკმაოდ გასული იყო ინფორმაცია ამ ინიციატივასთან დაკავშირებით და თბილისში არსებულმა საქველმოქმედო ორგანიზაციამ ენკენიამ იმის გათვალისწინებით, რომ მათ ჰქონდათ მრავალწლიანი საქველმოქმედო საქმიანობის გამოცდილება, მათ შეძლეს ავტორიზაციის გავლა და დააფუძნეს პირველი სურსათის ბანკი. ჯუბა, ძალიან საინტერესო იქნება ახსნათ, ვის შეუძლია, რა სეგმენტზე იქნება გათვლილი, ვის შეუძლია სურსათის ბანკით არსებულ, ასე ვთქვათ, სარგებლობა და როგორ ხდება ტექნიკურად ეს ყველაფერი. სურსათის ბანკში არსებული პროდუქტის სარგებლობა შეუძლია ყველას. განურჩევლად ფინანსური თუ ეკონომიკური შესაძლებლობებისა, ეს არის თქვათ კლასიკური მოდელი, ამას გულისხმობს, შეიძლება იყოს სტუდენტი და ასე შემდეგ, მაგრამ რა თქმა უნდა, უპირატესად ჩვენ პრიორიტეტს ვანიჭებთ ადამიანებს, რომელთაც სურსათზე ხელმისაწვდომობის საჭიროება აქვთ ქვეყანაში და შესაბამისად, რა თქმა უნდა, პირველ რიგში თუ კი თქვათ გარკვეული რაოდენობის სურსათი გროვდება სურსათის ბანკში, პირველ რიგში რა თქმა უნდა, აი ამ კატეგორიის ადამიანებზე, თანამოქალაქეებზე ნაწილდება, ეს არიან ბენეფიციარები, სოციალურად დაუცველი, თქვათ მარტო ხელმოხუცები და ასე შემდეგ. ამ ბენეფიციართა სიები საქველმოქმედო ორგანიზაციებს აქვთ. რა თქმა უნდა, ისინი თქვათ აქტიურად მუშაობენ მათთან სხვადასხვა ტიპის საქველმოქმედო საქმიანობით და ჩვენ დავაკვირდით, დავინახეთ, რომ როდესაც მათ დაიწყეს საქმიანობა, მათ არ დაუხარჯავთ დრო, მაგალითად, ბენეფიციარების მოძიებაში, მათ განსაზღვრაში და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ გასულ კვირას დავაკვირდით ზუსტად აი ამ პირველ ოპერაციას, როგორ ხდებოდა სურსათის მიღება, შემდეგ კატეგორიზაცია, დახარისხება, აღდგენა მათ შორის, დასაწყობება, სპეციალურ ყუთებში განლაგება და შემდეგ უკვე სიების მიხედვით იდენტიფიცირებული პირადი ნომრით, სახელით და გვარით უკვე გადაცემა ბენეფიციარებზე. აქ ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ სურსათის ბანკს, როგორც რომ წარმოვიდგინოთ მარტივად სურსათის საწყობს, სადაც განთავსებულია სხვადასხვა კატეგორიის და ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ დაბალი რისკის მქონე პროდუქცია. აი ამ ნაწილში აუცილებლად მინდა ჩაგეკითხოთ აზრი დაასრულეთ და მაინტერესებს ასევე და ალბათ ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან საინტერესოა, კონკრეტულად რა კლასიფიკაციის პროდუქტზე არის საუბარი ამ ნაწილში და ტექნიკურად რომ წარმოუადგენილოთ ჩვენს მაყურებელს, როგორ ხდება, ასე ვთქვათ, გაკონტროლება, რომ ეს პროდუქცია თანაბრად განაწილდეს ყველა ბენეფიციარზე. მთავრობის დადგენილება იქნა შემუშავებული, მათ შორის ჩვენი ტექნიკური მხარდაჭერით, სადაც განისაზღვრა კონკრეტული სია, კატეგორია პროდუქტების. ეს არის უვნებლობის პრინციპით დაბალი რისკის პროდუქცია, ეს შეიძლება იყოს ბურღულეული, მარცვლეული, შრალი პროდუქცია, პურპუნთუშეული. აქ პირველ ეტაპზე და ალბათ ჩვენ კარგა ხნის მანძილზე მოგვიწევს გამორიცხვა, მაგალითად, ხორცს პროდუქტების და რძის პროდუქტების. მას შემდეგ ჯმეხა ახსნი ჯაჭვს, როგორ ხდება, მას შემდეგ რაც რიტეილ საცალო ვაჭრობის სექტორში დაგროვდება პროდუქცია, რომელიც მაგალითად ან ვადის გასვლასთან არის ახლოს, ან მაგალითად ხილბოსნეული, რომელიც გამოჩნდა ჩამონათვალში და მნიშვნელოვანი კატეგორია, ხილბოსნეული, რომელიც შეიძლება აღარ გაიყიდა და როგორც წესი თქვათ, მომწოდებელს ხილბოსნეული უკანა არ გააქვს და ეს რჩება საცალო ვაჭრობის სფეროში. ფასდაკლებების და ასე შემდეგ, მაინც ამის შემდეგ უკვე ხდება დახარისხება ამ პროდუქციის, რიტეილ სექტორი განათავსებს მას კონკრეტულ ადგილზე, ეს იქნება საწყობი და შემდეგ უკვე სურსათის ბანკი ახდენს წამოღებას, ანუ ტრანსპორტირებას აღნიშნული პროდუქციის. შემდეგ თავად სურსათის ბანკშივე, საწყობშივე ხდება კიდევ ერთხელ გადახარისხება ამ პროდუქციის. მთელს აი ამ პროცესს აკონტროლებს სურსათის ეროვნული სააგენტო. იქიდან გამომდინარე, რომ თავად გამცემსაც, მაგალითად, საცალო ვაჭრობის სექტორის წარმომადგენელსაც აქვს ვალდებულება, რომ გაიაროს ავტორიზაცია, ეს არ არის რაღაც განსაკუთრებულ პროცედურებთან დაკავშირებული, იმიტომ რომ სურსათის ბიზნეს ოპერატორის სტატუსი უკვე მინიჭებული აქვს მათ, მაგრამ აი იმ კონკრეტულ კატეგორიაზე, რომელიც უკვე გადაიდება დონაციისთვის, ამაზე ხდება, თქვათ, ინსპექტირება, სტატუსის მინიჭება, ავტორიზაციის მინიჭება და შემდეგ ეს მიდის სურსათის ბანკში. განაწილებას რაც შეეხება
ჩვენ გქონდა, როდესაც კანონ პროექტზე მუშაობდით, სხვადასხვა რისკების დაზღვევის, ასე ვთქვათ, სტრატეგია, რომ მაგალითად დონაციაში გაშვებული პროდუქტი არ აღმოჩნდეს ისევ ბაზარზე, იქ ვთქვათ, არაფორმალურად ვიღაცამ არ გაიტანოს და გაყიდვა არ მოახდინოს. შესაბამისად, ამის ასაცილებლად კეთდება სპეციალური ყუთები, სპეციალური ჩანთები, სადაც სხვადასხვა ტიპის პროდუქცია ეწყობა ცალობით, შეიძლება იყოს 1 ბოთლი ზეთი, 1 კილოგრამი კარტოფილი, თქვათ, ბოსტნეული ხილი, რაც განკუთვნილია, თქვათ, ადამიანის გამოკვებისთვის 1 ან 2 დღის მანძილზე. შესაბამისად, კეთდება ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, ბოქსები, ყუთები, ჩანთები და უკვე ბენეფიციარებთან მიდის ამგვარად. ბენეფიციარები ან ადგილზე მიდიან, ან რიგ შემთხვევებში, სადაც ეს განსაკუთრებული საჭიროება, სურსათის ბანკი და ამ შემთხვევაში ინკენია ამას წარმატებით ახორციელებს, ადგილზეც მათ შორის მიაქვთ ეს პროდუქცია. კი ბატონო. ჯუბა, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და არ მინდა ეს საკითხის დაგვრჩეს ყურადღების მიღმა. ძალიან საინტერესო არის კერძო სექტორის ჩართულობაზეც გავამახვილოთ ყურადღება, რამდენად არიან ისინი მზად, რამდენად არის მათი მზაობა ამ მიმართულებით და ამ ეტაპზე რომელი მიმართულება არის ჩართული, რამდენადაც მე ვიცი, ეტაპობრივად უნდა გაიზარდოს ეს ბაზა კერძო სექტორის წარმომადგენლების. ამ ეტაპზე ვინ არიან ჩართული და რამდენად არის მზაობა? ამ ეტაპზე საცალო ვაჭრობის სექტორიდან არის მომართვიანობა, აქტიურობა, ჩვენ ფაქტიურად აი პროექტის განმახორციელებლებმა იმუშავეს აქტიურად, უმსხვილესი საცალო ვაჭრობის ქსელზეა საუბარი, ერთი მეორე ასევე იწყებს ავტორიზაციის პროცედურას, ერთმა რამდენადაც ვიცით, უკვე დაასრულა და მიდის აი ამ პროდუქციის კატეგორიზაციის პროცესი. ზოგადად რიტეილ სექტორი იმ თავითვე გამოხატავდა თავიდანვე, როდესაც დავიწყეთ ჩვენ მოკვლევა, ეს კიდევ 2018 წელს იყო ეს პროცესი, როდესაც დავიწყეთ. რა თქმა უნდა, დადასტურება, მოკვლევა, გარკვეული ციფრების გაზიარება, მათ შორის ინფორმაციის, რო თქვა, რა რაოდენობის პროდუქცია წარმოიქმნებოდა ჭარბად, რომელსაც შემდეგ უკვე ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, არ ხდებოდა მაგალითად დისტრიბუტორის მიერ გატანა, მერე შემდეგ ამის განადგურება და ასე შემდეგ უწევდათ. აქედან გამომდინარე, რიტეილ სექტორი, მაგრამ ჰორეკა სექტორიც ასევე გამოთქვავს მაღალ მზაობას. მე ვიტყვი, რომ ჯერ კიდევ ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. ჩვენ ახლა, რა თქმა უნდა, ვამბობთ და ეს ფაქტია უკვე, რომ პირველი სურსათის ბანკი ჩაეშვა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამით სამუშაო პროცესი დასრულებულია და რაღაც ავტომატურად წავა. არა, სრული ჯაჭვისა საწყობად და აი ამ კონვეიერის ჩასართულად რომ ვიტყვი, კიდევ ბევრი სამუშაოა გასაწევი და ჩვენ აი ამ სამუშაოს პროცესში მაქსიმალურად დაუჭერთ მხარს სურსათის ბანკებს, რომლებიც უკვე ფუძნდებია და ერთი დაფუძნებულია უკვე და ოპერირებს. მაქსიმალურად დაუჭერთ მხარს, რომ ეს იქნება ბიზნესთან დიალოგი თუ სახელმწიფო სტრუქტურებთან დიალოგი თუ საერთაშორისო თანამშრომლობის გაძლიერების თვალსაზრისით ხელი შეუწყოთ, რამდენადაც FAO გახლავთ თლიანად აი ამ პროცესის ინიციატორი და ამ ინიციატივით, ამ კანონით, რომელზედაც აქტიურად ვიმუშავეთ, საქართველო არის რეგიონში პირველი ქვეყანა, სადაც ასეთი ტიპის კანონია და შესაბამისად ეს ჩვენ გვაძლევს იმედს, რომ აი ამ მექანიზმებით ჩვენ შევძლებთ, რომ სურსათზე ხელმისაწვდომობის თვალსაზრისითაც და ზოგადად აი ამ გადანაწილების თვალსაზრისითაც კიდევ უფრო წინ წავიდეთ. ჯუბა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ ამ ძალიან დიდ საქმეში. მაყურებელს შევახსენებ, ჯუბა მარუაშვილი FAO საქართველოს პოლიტიკის უფროსი მრჩეველი იყო ჩვენთან ერთად და ვსაუბრობდით სურსათის ბანკზე, პირველ სურსათის ბანკზე, რომელიც გაიხსნა საქართველოში.